შეცდომითი განცდები. თქვათ, აი თქვენ რაც მითხარით. ა მე მიყვარს, იმას არ უყვარვა. და მე ვარ ვიტანჯები, ცუდად ვარ. წავედი დავისხი მარტოს ვარ. მე თავს ვიკლავ. ჯერ ნახე ეგ რა იდიოტობაა. მე თუ თავს ვიკლავ, არაფერიც არ მიყვარხარ. იმიტომ რომ თავის მოკლა რა არის, დანაშაულის განცდა უნდა აკიდო, ხო? როგორ შეიძლება ადამიანს აკიდო დანაშაულის განცდა, რომელიც გიყვარს? ჩვენ პატიებაც არ ვიცით ნორმალური. პატიება იცი რას ნიშნავს? თემა უნდა დახურო ერთხელ და სამუდამოდ და არა 10 წლის მერე გაგახსენო. ე, გახსოვ შენ რო ისიყავი? არა, ეგ პატიება არ არის. პატიება არის, რომ თლიანა დავამთავრე. იმას არასდროს აღარ მეუბრუნდები, სულ რო გამაგიჟო მერე. არ არის ეს პატიება. ანუ კარგად უნდა გაერკვა შენ თავში, რომ იყო წესიერი შენ თავთან და იმ ადამიანთან, ვისაც ეუბნები, წესიერი კი არა, მოიქცე, ასე ვთქვათ, შესაბამისადაც არ უხდება სიტყვა. გულახდილი, გულწრფელი უნდა იყო და ეს გულწრფელი ურთიერთობა რო გაპატია, გაპატია რა. იმ თემას აღარც აღარ უნდა შევეხო. ერთი კაცი მოვიდა და მეუბნა, ბაცო, ჩემ ცოლს 20 წელიო დაქორწინებული, ვიჩხუბეთო და იცი რა მეკვირსო? მეთქარი, ვიცი. მე ყურებს აღ პირველად მელაპარაკებდა. რა იცით? მე ვთქარი მთელი 20 წელი ყველა გაიხსენა საშინლად და შენ ფიქრობდი ნუ თუ ერთი დღე არ იყო კარგი. ხო, მე უნდა საიდან იცი? მე ვთქარი პირველი კი არა ხარ ვინც მიყვება. ეს კაცები როგორ მოდიან ხოლმე, ცი? ბიჭო, რაზე მეჩხუბავ? 17 წლის წინ დაქალთან მინდოდა წასვლა და არ წავუყევი და არ მახსოვს. რეები დავავდა და რეები ამოქეკა, ანუ ელემენტი. აი ეს ანეს იმენიან ხოლმე ისინი რაო რაღა აი ესეთი რაღაცა. ამიტომ ნახე ძალიან კაი პროცესია და ეხლა იმაზე რასაც ვამბობდი რომ როცა გიყვარს უპირატესობა შენ გაქვს და თქვენ გონეთ რომ უპირატესობა აქ იმ ადამიანს როცა არ უყარხართ თუ კარგად გააცნობიერებ მე ერთ ფორმულას ვიტყვი ერთ-ერთ გოგონას რომელსაც შეყვარებული ყავდა მიუტან ეს ამბავი რომ იმ ბიჭმა თქვა რომ მე პრინციპში არ მიყვარსო ერთობი ახლა ეთილის სურვილი ხო ბევრია და მოუტანეს ამბავს და მე ამ გოგონას რეაქცია გამიკვირდა. გამიკვირდა პატარა გოგოს და ვერ კამბეჭ და ნახე უსმენეთ ფრაზას. ჩვენ რო დავშორდეთ, შენ დაკარგავ ადამიანს, რომელსაც ძალიან უყვარხარ და მე არაფერს არ ვკარგავ. მე ხდით ფორმულაში ეს. შენ თუ არ გიყვარვარ, მე არაფერს არ დავკარგავ. მაგრამ მე ერთ შენერ დღეს შეიძლება გავაღვიძო და აღარ მეყვარდა. თუ თქვენ ეგ განცდა გქონიათ, აი ვიღაცა რო გიყვარდათ და მე რო შეხედავ და იცი რაზე რო გიჟდები, ამაზე რამ გამაგიჟაო. ეგეთი განცდა, ანუ ნული ემოცია და მიხვდები რამდენი დაკარგა იმ ადამიანი. ცოტა ხნის წინ ის შენ თვითონ ყველაფერიო. გაბრაზებული არა. გაბრაზებული თუ ხარ არაფერი არ დაუკარგია, ისევ გავლენის ქვეშ ხარ. აი ნული გინდა მოსულა, გინდა არ მოსულა, არც ნერვები გეშლება და რო უყურებ, ნუ მე ესე მაგრა ვქნა ახლა. ყოფილი შემთხვევა ხო ვიღაცა იყო ჩემთვის ეგეთი და რო უყურებ, არაფერი აღარ არის. და ვინ არის ეს უდგომარეობაში? იქით ამ ხარეა ცოდა. ემიტომ რომ იმან იცის, ამიტომ უპირატესობა შენ და. ძალიან დიდი უპირატესობა გქონდა, როცა გიყვარს. კიდე უფრო მაგარი ხარ, როცა გიყვარს და არითხო გინდა თუ არა მე გიყვარდე. ახლა შეგელი ადამიანი გიყვარდეს და თავისუფლება მეც. იცი რამ ხელა ინტრიგაა, იცი რამ ხელა სიამოვნება. Ну, ცოტა ძნელია გაგიჭirdებოთ, მაგრამ ძალიან მაგარია გეუბნებით. ეს არის. ასე რომ ეს არის ძალიან ძალიან ლამაზი გზნობა, ძალიან კარგი გზნობა, არაჩვეულებრივი გზნობა. უბრალოდ რა ვიცი, წესით უნდა მოგილოცონ შეყვარებული რო ხარ, იმიტომ მართლა კაი რაღაც